საგამშვიდობისა ნინო, ძალიან დიდი მადლობა, რომ ხართ დღეს ჩვენი გაცემის სტუმარი. მოგესალმებით, მადლობა მოწვევისთვის. მოგესალმებით კიდევ ერთხელ. ნინო, დავიწყოთ საუბარი პრინციპში ზოგადად ლგბტ და ქუიარ ადამიანების უფლებრივი მდგომარეობის შესახებ ჩვენს ქვეყანაში. რა საჭიროებების წინაშე დგანან დღეს თემის წევრები და როგორ შეიძლება ისევ და ისევ თბილისი პრაიდის საშუალებით ამ საჭიროებების ხაზგასმა? Модит დავიწყოთ იმით, რომ საქართველოში ჰომოსექსუალობის დეკრიმინალიზაცია, ჰომოსექსუალური კავშირის მოხდა 2000 წლებიდან, მხოლოდ აგრესია, სიზღი, შიში ამ თემის მიმართ დღემდე არის ძალიან ძლიერი, ეფუძნება საზოგადოებაში არსებულ სტერიოტიპებს, სტიგმას, მარგინალობას, რასაც ანუ საბჭოთა რეპრესიებს მოყვა. არასოდეს სახელმწიფოს მხრიდან არ ჩატარებულა ესეთი კმედითი ნაბიჯები არ გადადგმულა იმისთვის, რომ ეს ჯგუფი ყოფილიყო ინტეგრირებული და მიმხებლობა გაზრდილიყო. ჯგუფი არის დაახლოებით მოსახლეობის 10%. შიდა სტიგმა მუშაობს ასე, რომ თავად ადამიანებს უჭირთ საკუთარ თავის მიღება და პრობლემები იწყება ადრეული ბავშვობიდან, იმიტომ რომ როცა ჩვენ საუბრობთ უმცირესობაზე, მაგალითად ეთნიკურ უმცირესობაზე, იქ დედაც და მამაც შეიძლება იყოს ებრაელი, თუ ბავშვია ებრაელი და თუ იდევნებიან, ყოველ შემთხვევაში სახლში მაინც ყავს შენ მხარდამჭერი. და ჩვენ შემთხვევაში პირველ პრობლემას ადამიანი აწყდება ოჯახში. როდესაც ანუ საკუთარი ამ იდენტობას იაზრებს და ან გამოხატავს, იმიტომ რომ შეიძლება თქვა ტრანსგენდერი ადამიანების შემთხვევაში ძალიან ადრეულ ასაკში იყოს ამის ვიზუალური ნიშნები და პირველი რასაც ეჯახება ბავშვი მოზარდი, ეს არის ოჯახში ძალადობა. იმიტომ რომ მშობლებმა, ოჯახის სხვა წევრებმა არიციან როგორ უნდა მოიქცნენ. ნინო, თქვენ თქვით სწორედ აი სტიგმის შესახებ ისაუბრეთ, რომელიც ძალიან რთულია, რთულად დგას ეს ვითარება საქართველოში. საინტერესოა სტერიოტიპებზეც რომ ვისაუბროთ, განწყობებზე, დამოკიდებულებებზე, რომელიც საზოგადოებაში არის აი ამ საკითხთან დაკავშირებით. ხო, სწორედ ამას ვამბობ. ანუ იწყება იმით, რომ მშობლებმა არიციან, გონიათ, რომ ეს არის პირველი ავადმყოფობა. მშობლებმა კი არა, და ჩვენ ანუ კვლევა ჩავატარეთ ექიმებთან და ექიმებმაც კი არიციან, რომ ჯანდაცვის საერთაშორისო ორგანიზაციამ მრავალი წლის წინ ამოიღო ეს ადრე ეგონა ადამიანებს, რომ ეს არის დაავადება, მაგრამ შემდგომ, როცა გაირკვა, რომ ანუ არც იკურნება, არც საჭიროებს მკურნალობას, იმიტომ რომ ჩვეულებრივად ან ჯანმრთელი ადამიანი ხარ განსხვავებული ორიენტაციით უბრალოდ. 17 მაისი არის ზუსტად ის დღე, როცა დაავადებათა სიიდან იყო ამოღებული ჰომოსექსუალობა, ანუ როგორც დიაგნოზი. ამიტომ იწყება ძალადობა, როგორი? ესე გონიათ, რომ პირველი ხო, რომ ანუ უნდა გამოსწორდე, რაც შეუძლებელია, თუ ასეთ დაიბადე, ასეთ იქნები. გონიათ, რომ ეს არის რაღაცნაირი ცუდი საქციელი, შეიძლება სხვანაირად მოიქცე და ამიტომ რაღაც ისეთ ზომებს მიმართავენ, გამოსასწორებელ ზომებს, რაც ხანდახან ფიზიკურ ძალადობითაც სრულდება მშობლების მხრიდან, ან როცა ხედავენ, რომ შეუძლებელია, თქვათ, არ ცვლება მათი შვილი, უბრალოდ აგდებენ სახლიდან. უბრალოდ გარიყვახდება ხშირად ძალიან ახალგაზრდა ასაკში და ანუ პირველ პრობლემებს ადამიანები აწყდებიან სწორედ ანუ ხშირი არის 18-19 წლის, 17 წლიდან 19 წლამდე ასაკში. მაშინ როდესაც განათლება ზეხელმისაწვდომობა აღარ გაქვს, საცხოვრებელი აღარ გაქვს, საქართველოში არ არსებობს თავშესაფარი ახალგაზრდა ადამიანებისთვის, ვისაც ასეთი ტიპის პრობლემა აქვს, შეიძლება წლიდან წლამდე, როგორ ფიქრობთ, თუნდაც საზოგადოების მხრიდან დამოკიდებულებაში, ვიცით რომ მაგათად არსებობს სათემო ცენტრები ბათუმში, ქუთაისში, რამდენად პასუხობენ ეს ცენტრები, თქვათ, იგივე თემის წევრების საჭიროებებს და რა შეიძლება, თქვათ, კიდევ გაკეთდეს, თუნდაც მაგათად ინფორმაციის გავრცელების მხრივ. და როგორც ვიცით, პრაიდი დაანონსა რამდენიმე თვით ადრე. ეს დრო რამდენად იყო გამოყენებული იმისთვის, რომ საჭიროებების შესახებ გესაუბრათ, ინფორმაციის
ინფორმაცია გაგვრცელებინა და საზოგადოების მხრიდან დამოკიდებულება შეცვლილი იყო. თუ მოხერხდა პრინციპში აი ამ რამდენიმე თვის განმავლობაში, მცირედით მაინც შეცვლილი იყო საზოგადოების განწყობა. ხო, ან 4 თვე არის ძალიან მცირე დრო. წლების განმავლობაში საზოგადოებებს დაჭირდა წლები იმისთვის, რომ ისულიყვნენ პრობლემის გასაგებად, მაგრამ პრობლემა რო გაიაზრა და მიხვდე, ანუ ინფორმაცია რო მიიღო, აი კონკრეტულად რა შეა პრობლემა, როგორ უნდა გადაწყდეს, ამისთვის საჭირო არის პოლიტიკურ ნება სახელმწიფოს მხრიდან, ხელისუფლების მხრიდან. სათემო ცენტრები, რომელიც არასამთავრობო ორგანიზაციებზე საუბრობთ, სახელმწიფო სერვისი თითქმის არანაირი არ არსებობს, ხო? ერთადერთი სერვისი არის ის, რაც ნებისმიერ ადამიანს შეუძლია მიიღოს. ანუ სამედიცინო სერვისი, მაგ საუბარი, სახელმწიფოს მხრიდან ეს არის დაფინანსებული მხოლოდ და ისიც საერთაშორისო თქვათ დონორის ხარჯზე. სახელმწიფო ფონდებიდან, სახელმწიფო ბიუჯეტიდან არაფერი არ გამოყოფილა ჯერჯერობით და არანაირი კამპანია არ ჩატარებულა. 2012 წლის 17 მაისის საქმეზე საჯარო, როდესაც საჯარო შეკრების თავისუფლება პირველად დაირღვა და ევროპულმა სასამართლომ გაამტყუნა საქართველოს მთავრობა ხელისუფლება იმაში, რომ არ დაიცვა მშვიდობიანი დემონსტრანტები თავდამსხმელებისგან და არ მოქმედა ეფექტურად, იყო ადგილზე პოლიცია და არ მოქმედა ეფექტურად. სასამართლო იმასაც ამბობს, რომ არ მოემზადა, წინასწარ ჰქონდა ინფორმაცია და არ მოემზადა სათანადოდ, რომ პასუხი გაეცა მოძალადეებისთვის. იმ წლიდან თქვათ გასული არის 6 წელი. ჩვენ ხედავთ გამოდენილი ცვლილებას საკანონმდებლო დონეზე ანტიდისკრიმინაციული კანონის სახით, რომელიც არის ძალიან სუსტი კანონი და არიდან გამომდინარე არაეფექტური. ჩვენ ხედავთ რეგრესს, ეს არის კონსტიტუციაში საკანონმდებლო ცვლილება, რომელიც ჩვენ მარგინალობას კიდევ შემატა თავისი წვლილი, იმასთან დაკავშირებით, რომ ქორწინება ანუ მხოლოდ მამაკაცსა და ქალს შორის კავშირს გულისხმობს, ანუ ამის საჭიროება არანაირი არ იყო. ჩვენ ვიცით სამოქალაქო კოდექსის მიხედვით ისედაც არ ქონდა ერთ-ერთი ესკესის მქონე წყვილებს ხელმოწერის საშუალება. ადამიანის უფლებათა დეპარტამენტის შექმნის შესახებაც რომ ვისაუბროთ, რომელიც შინაგან საქმეთა სამინისტროს დაქვემდებარებაშია, ეს არის ერთგვარი მექანიზმი პრინციპში, რომელიც უნდა იყოს პრევენციული მექანიზმი ძალადობის წინააღმდეგ. რამდენად ქმედითია თქვენი შეფასებით, რამდენად აქვთ თემის წევრებს ისა და ისა ნდობა ამ მექანიზმის მიმართ და რამდენად იყენებენ მას, თუ არსებობს რაიმე სახის სტატისტიკა მიმართულებით? კი ბატონო, შეიქმნა, ისიც ახალი შექმნილია პრინციპში. შედეგებზე რთული იქნება, რომ ახლა შევაფასოთ, თანაც ეფექტურია. ფაქტი რჩება ფაქტად, რომ 2012 წლიდან არავინ დასჯილა იმისთვის, რომ ხელი შეუშალა დანაშაულებრივად ლგბტ-თემს საჯაროდ შეკრების მოწყობაში. დღემდე არავინ დასჯილა. ადმინისტრაციული ჯარიმა, ეს არ არის ის პასუხი, რომელიც შეაჩერებს მოძალადეს. სისხლის სამართლის წესით დღემდე არავინ არ არის დასჯილი. საქართველოს კანონმდებლობის მიხედვით გვაქვს ვალდებულება, რომ ნებისმიერ ჯგუფს ჰქონდეს საჯარო შეკრების უფლება. რასაც შინაგან საქმეთა სამინისტრო ეხლა გვთავაზობს შენობაში შეკრებას, ანუ ეს სამართლებრივად როგორც დასინდა შევაფასოთ, იმიტომ რომ სამართლებრივად და ისედაც ანუ საჯარო შეკრება გულისხმობს ისეთ სივრცეში, სადაც შენ შეიძლება დაგინახო. რატომ არის საჭირო? ხაი, თემის ხილვადობა სწორედ საჭიროებების ესე თქვა ერთგვარი ხმამაღლად გაჟღერების საშუალება, როგორც არაერთი ესეთი ფრაზა წავიკითხეთ, აუცილებლად უნდა გკითხოთ შემდეგი, ჩვენ ვისაუბრეთ მდგომარეობაზე, რაც თემის მიმართ არსებობს. საინტერესოა პრაიდის შესახებაც, რომ ვთქვათ, პრაიდის კვირეულის მთავარი შედეგი თქვენი აზრით რა იქნება და როგორ განვითარდება მოვლენები? ხო, ანუ თბილისი პრაიდს მე არ განვიხილავ როგორც რაღაცა ერთჯერად აქციას. ეს არის ინიციატივა, რომელიც აგრძელებს საჯარო შეკრების თავისუფლების მხარდაჭერის ხაზი, ასე ვთქვათ, რომელიც ანუ 2012 წელს დაიწყო და წელს გაგრძელდა ასეთი სახით და ასე ვთქვათ, ყოველ ჯერზე, მანამ სანამ
რეპრესირებული არის ეს მცირე საზოგადოების მცირე ნაწილი, მანამდე იქნება მწვავედ საჭირო საჯარო გამოსვლები იმისთვის, რომ უფლებები იყოს გახდეს თანაბარი იმისთვის, რომ აღარავის გაეკიდონ საკუთარი ანუ ვიზუალის გამო ან ექსპრესიის გამო არავის არ გაეკიდონ ქუჩაში, არავინ არ მოკლან იმისთვის, რომ მშობლებს ჰქონდეს რელევანტური ინფორმაცია და აღარ იძალადონ საკუთარ შვილებზე. და ანუ პრაიდი იძლევა საშუალებას, ჩვენ ვიცით, რომ სხვა ქვეყნებში პრაიდის მონაწილეების ნახევარი დახანდახან უფრო მეტი არ არიან საერთოდ ლგბტ თემის წევრები, ესენი არიან მხარდამჭერები, მშობლები, მეგობრები, თანამშრომლები, ადამიანები, ვისთვისაც თანასწორობის იდეას აქვს ძალიან დიდი მნიშვნელობა. ჩვენთან პოლიტიზირებული არის საკითხი საზოგადოებაში არსებულ ჰომოფობიას და ტრანსფობიას, არკეთილ სინდისიერი პოლიტიკოსები იყენებენ იმისთვის, რომ ამომრჩეველი ესე ვთქვათ დააშინიან, რომ აი თუ მე არ ამირჩევ, მე რომელიც დავჩაგრავ შემდეგ, ასე ვთქვათ, შევსხუდავ ამ თემს, მაშინ მოხდება აი სასწაული შენშულს რაღაცა და საშინელება დაემართება. ეს გაიარეს, ანუ გადიან ამ პროცესს ჩვენი მეზობელი ქვეყნები, მაგალითად უკრაინაში 2015 წელს ვიყავი ესეთ ერთ-ერთ შეკრებაზე, რა დროსაც აგრესია ჯერ კიდევ იყო იმ საზოგადოებაში, თუმცა 2016, ანუ როგორც კი ადამიანები ნახავენ, რომ ჩვენ არც დემონები, არც უჩხულები, არც რაღაცანო განსხვავებული განსხვავებული ადამიანები არათ, იმიტომ რომ ნინო, აუცილებლად უნდა გითხოთ საუბრის ბოლოს კენა კი შევეხეთ ამ თემას. სწორედ ეს იყო, როგორც ვიცი, თქვენი მოტივი, როდესაც ღია წერილით მიმართეთ საქართველოს პატრიარქს, უფრო ვრცლად რომ გითხრათ, რამდენად ჰქონდათ თქვათ იმის იმედი, რომ ამ წერილის შემდეგ შეიძლებოდა თქვათ დამოკიდებულება და შეძლებდით გარკვეული ძალების მხარდაჭერის მოპოვებას, რომ შემდეგ უფრო მშვიდად გაგეგრძელებინათ თქვათ ისევ და ისევ თბილისი პრაიდის ორგანიზება. კი, ანუ წერილი საჭიროება გაჩნდა მაშინ, როდესაც შინაგან საქმეთა სამინისტრომ პრაქტიკულად მიმართა ისეთ მეთოდს, რომელიც აპროპირებული არის რუსეთში. ანუ ისეთ სახელმწიფოებში, რომელიც სადაც დიქტატურაა, პოლიციური რეჟიმია, სადაც არის კანონი, რომელიც თქვა ზოგადად ჯგუფს უკრძალავს თითქოს და უსაფრთხოების ან თითქოს და მორალის რაღაც სახელით, რაც წინააღმდეგობაში მოდის საქართველოს კანონმდებლობასთან, ადამიანის უფლებათა ევროპულ სასამართლოს, ანუ კონვენციასთან და სასამართლოს გადაწყვეტილებასთან, და აჩენს კითხვებს, რატომ დაჭერდა საქართველოს ხელისუფლებას რუსეთის პრაქტიკის გადმოღება მაშინ, როდესაც ჩვენი კურსი არის ევროპული. და თუ შინაგან საქმეთა სამინისტრო ხედავს მაღალ რისკებს, როგორც ამბობს, და ჩვენ ვიცით სახალხო დამცველმა თქვა ამის შესახებ, რომ ეს არის ძალიან ზოგადი, ძალიან დაუსაბუთებელი, ასე ვთქვათ, ვარაუდების დონეზე ვერ მოხდება საჯარო შეკრებების უფლების შეზღუდვა, ეს არაკონსტიტუციურია, და თუ ხედავს ასეთ რისკებს, მაშინ რატომ არ თანამშრომლობს ორგანიზატორებთან იმისთვის, რომ რისკები შეამციროს? და ანუ ამიტომ გახდა საჭირო მიმართვა, რომ თანამშრომლობა გაგრძელდეს. დიახ, ნინო, ჩვენ ამ საკითხზე საუბარს გავაგრძელებ. შემდეგ სტუმართან თქვენ მადლობას გიხდით გადაცემაში მონაწილეობისთვის, გემშვიდობებით.